Ахали альбоми Браво рекордсискан. Ценобели симгарები ახალი аранჟირებით და ახალგაზრდა მომღერლის მარიამ ელის შესრულებით. მარიამ ელიაშვილი და Браво рекордსის დირექტორი გუბა გონსაძე დღეს ჩვენი სტუმრები არიან. რა თქმა უნდა, ამ ახალი ალბომით. ახალი ალბომით, რომელიც უკვე მე მაქვს ხელთ, დილომშვიდობისა მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მარიამ, თქვენ მუსიკალური კარიერა მანამდე ცეკვავდით, ხო? რამდენადაც მე ვიცი. ცეკვავდი და პარალელურად მუსიკალური განათლებაც მაქვს მიღებული მიზანდარის სახელობის მუსიკალურ სკოლაში და პარალელურად ვიყავი სტიპენდია მქონდა კარიერული წინსვლა კლასიკური მუსიკის განხრით, თუმცა სამომავლოდ ისე განვითარდა მოვლენების სხვა ჟანრში. აღმოჩნდი ცეკვასთანაც დაკავშირებული ეს ყველაფერი. ამის ერთ-ერთი ინსპირაცია ალბათ ის იყო, რომ ჩაწერეთ ვიდეო, გადაიღეთ ვიდეო მარტივ სიმღერაზე, რაღაც გარეთ ციხარს უკრავს და უცბად ამ ვიდეომ ინტერნეტში დააგროვა 9 მილიონზე მეტი ნახვა. ალბათ არცელოდით, ხო ამას? საინტერესო ის იყო, რომ ამ ყველაფრის წინაპირობა იყო ერთი ვიდეო სკვერში გადაღებული, რომელიც შემდეგ დედა მატვირთა ჩემი არაადეკვატური რეაქციები მოყვა ამ ყველაფერს, მეშინოდა როგორ მიიღებდა საზოგადოება, თუმცა სამომავლოდ სწორედ ეს სიმღერა გახდა საფუძველი იმისა, რომ ეს ჩაიწერა სტუდიურად ერთ-ერთ რადიოში და შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში დავკავშირდნენ ერთ ტელევიზიიდან და ამ ვიდეოს შემდეგ ჩემი წარმატებაც ყალებში წარმატებაც დაიწყო. და მივედით იქამდე, რომ გვაქვს უკვე ალბომი. გვაქვს ალბომი. რომელიც ჩაიწერა Браво рекордში. Браво рекордსისთვის რამდენად საინტერესო იყო ეს პროექტი კუკა? მინდა აღნიშნო, რომ აი მარიამის ესეთი ბიოგრაფია, თანბეშტოფი ბიოგრაფია, რაც ამასაკთან შედარებით აქვს ბუნებრივად ძალიან ნიჭიერია და ბუნებრივად ძალიან კარგი ხმა აქვს, აკეთებს აი ქართულ ფოლკთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვან მელიზმებს, რაც ძალიან მარტივად გამოსდის. და ჩვენთვის იყო უაღრესად საინტერესო რა მხრივ, რომ ავიღეთ ესეთ ცნობილი სიმღერები. რამდენიმე ახალი კი შევიდა ამალბომში, მაგრამ ძირითადად არის მახინჯური. კი, საერთოდ მიდიხარ ახტო ფოტო მახინჯური სიმღერები ვიცით კარგად. ძალიან და გაკეთდა უბრალოდ ახალი არანჟირებით, რადგან მუშაობდნენ ბორი კოშხიანი, ყველასთვის ცნობილი ალეკო ბერძენიშვილი, პეკე. თვითონაც ღერის. თვითონაც ახტურ ფოტურპაში, აქ აი პეკეს გაკეთებული, მამუკა ბეგაშვილის გაკეთებული არანჟირებაში თავიდან ბოლომდე აკაპელა არის და ისო უაღრესად საინტერესო პროექტი ჩვენთვისაც, რაღაც მხრივ გამოწვევა იყო, იმიტომ რომ ესეთი ცოტა ესეთი სიმღერები არის, რომლის ახლებურად კეთება რთული არის და ბევრს აქვს უკვე ნამღერითან სხვადასხვანაირად ახლის პონდა უკვე რთული ხდება. რთული იყო, მაგრამ ფიქრობთ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ალბომი გამოვიდა, რაც კი საერთოდ კი მუშავია. მარიამ, როგორია გეგმები უკვე ამის შემდეგ? უკვე პირველი ალბომი გავშიჭირავთ, როგორ აგრძელებთ მუსიკალურ კარიერას? აუცილებლად საბედნიეროდ მაქვს ძალიან ბევრი გასტროლი საზღვარგარეთ. ამ შემთხვევაში მე მქონდა რამდენიმე სიმღერა სტუდიურ ჩანაწერი, მაგრამ ალბომი უკვე შესაძლებლობას მომცემს, რომ უფრო დიდი ხნით უკვე პრეტენზია გქონდეს სოლო კონცერტებზე, რაზეც საომავლო გიგმები არის, თუმცა ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი ის არის, რომ ხვალ იქნება ამ ალბომის პრესკონფერენცია, პრეზენტაცია Браво рекордში. მსმენელი ალბათ სწორედ ამ დღიდან შეიტყობს, თუმცა საომავლოდ კიდევ იგეგმება ალბათ კონცერტები, რომლის შედეგადაც ამ ალბომის უფრო სწორად და მთლიანად მიწოდება პრეზენტაცია მოხდება. ვთქვათ, გააგზავნებთ ამ მიმართულებით ამ ჟანრში თუ მრავალფეროვანი იქნება ვთქვათ? ცენტრა დიდი მადლობა მინდა მე გადავხადო Браво рекордს და იმ ადამიანებს, რომლებმაც დააფინანსეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემთვის სრულიად მოულოდნელი იყო, მათი კეთილინება იყო და უნდა ვთქვათ, რომ ამ პროექტის სახელწოდება არის იპოვე შენი საქართველო, რომლის მთავარი მიზანი არის ახალგაზრდა პოტენციური ნიჭიერი, რა ვიცი, ნიჭიერი ჩემ თავს არ უწოდებ, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ მათი დევიზია აღმოაჩინონ ახალგაზრდა ადამიანები, რომლებშიც შეიძლება რაღაც მხრივ ტალანტი იყოს, იქნება ეს სიმღერა თუ ცეკვა. მეც გამიმართლა და ამ პროექტის ფარგლებში მოვყევი ეს კარგად და Браво рекордს მინდა უღრმესი მადლობა გადავხადო, იმიტომ რომ მათ მომცეს საშუალება და სწორი ხედვა იმისაკენ, თუ როგორ შეიძლება გააფართოვოს საკუთარი შესაძლებლობები, როგორ მრავალ მხრივ შეიძლება წარმოაჩინო საკუთარი ხმა და ასევე მუშაობის პროცესი იყო იმდენად მნიშვნელოვანი, ვიპოვე ბევრი რამ საკუთარ თავში, რომელსაც ვერ ვიპოვედი მხოლოდ ფოლკლორული ჟანრის სიმღერებში, ამიტომ გავნვაგრძობ ესე Браво рекордსთან მუშაობას და ასევე ძალიან კარგი. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ, მარიამ, გვინდა გთხოვოთ, რომ დღეს დილის გაცემის მაყურებლისთვისაც იყოს საშუალება, რომ მოისმინოთ თქვენი შესრულება, თუ შეიძლება უკვე აქეთ გადმოინაცვლეთ. მე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ ამ დისკის, ამ ალბომის პრეზენტაცია Браво рекордში შედგება უკვე ხვალ 2 საათზე. ხო, 2 საათზე. ხვალ 2 საათზე. მარიამ ელიაშვილს კი ახლა მოისმინოთ. Махинчи
Мария Мелешвили, вот дигитальный человек.